იწყება ხო? დაიწყო. მე მგონი კი დაიწყო. ჩვენი ყოფებით აჭარაში, კერძოდ ბათუმში, სურსათის ეროვნული სააგენტო ჩვენთან ერთად არის. ყველა კარები იყო აბსოლუტურად დაკეტილი. ეს არის ნატურალ პლუსის ნატურალ ფუდის მაპატია, ნატურალ ფუდის ნახევარ ფაბრიკატების საწარმო და ეს არის ხორცი, რომელიც არის გაუკვეველი წარმოშობის აყროლებული, ნახეთ, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს საქონლის ხორცი არ იქნება. ეს ყოვლად დაუშვებელია. მე თქვენ გაჩვენებთ რამოდენიმე ადგილს, ლოკაციას. ნახეთ, ხორცი რა ფერის არის და ძროხისთვის არადამახასიათებელი ყვითელი შეფერილობის არის ცხიმი. ამის ნიმუშები აუცილებლად უნდა მოხდეს აღება. ნახეთ, აი ეს მოდი სავარაუდოდ ბაზრიდან. ნახეთ რა მდგომარეობაა, შეხედეთ. ლორწოვანია, მე მგონი და ნახეთ რა შავი აქვს, აყროლებულია ყარს. ეს შემდეგ შესუნელდება, ამის შესუნელება მოხდება. აი დაუბებულია. აი ნახეთ, აი შეხედეთ. ეს ხორცი არის თუ არა დამპალი? ეს ხორცი ორგანიზებულია, განდამახვა ყოფილებული შესახედაობის არის. ანუ ეს არის პროტეუსულ პობის ბაქტერია, აი ესეთი ის რო არის, ხო? ფაქტიურად არადამახვა ყოფილებული ორგანოლეპტიკური თვისებებია, ეს არის ფაქტი. ძალიან რბილი ხართ, არადამახვა ყოფილებული. ეს არის ოფიციალურად საწამლავი. და შესაბამისი ზომებს, რა თქმა უნდა, ხაფანგია, ნახეთ, ესე იგი ჩვენ აქ თურმე ვირთხებსაც ვებრძვით. ნახეთ, ხაფანგიც გვაქვს, იმიტომ რომ აი ძალიან ნახეთ რამდენი ცურცლები არის, აი ნახეთ რამდენი ცურცლები არის ვირთხის. ეხლა უნდა გაჩვენოთ ის ტერიტორია. ლიზა, წავედი, ვაჩვენოთ ის ტერიტორია, სადაც ფლინების გამზადება ხდება საწარმოსი. ლიზა, გადმოდი ხაკეთ. მოდი, იმიტომ რომ ეს საწარმოც უნდა დაგხვდეს. აი ეს ადგილიც უნდა დაგხვდეს. აი ეს ადგილიც უნდა ნახოთ. აქ რა მზადდება, მადონა? ეს ბლინების მოსამზადებელი ცეხი. აი აქ არის ბლინები გასაყიდან ჩაწყობილი. ნახეთ, შეხედეთ ამას. მოსამართი ვთქვათ. ბათუმი. ეს არის ბათუმი აღმაშენების უჩა 44 ნატურალ ფუდი. აი ნახეთ, ეს არის ყველი. ეს არის ტაფები და აი ეს არის ბლინების დასამზადებელი ტაფები, სანელებლები. ნახეთ, კედლის მდგომარეობა და აი ეს ტერიტორიაც მინდა ლიზა რო აჩვენო. აი ეს ტერიტორიაც მინდა აჩვენო, მოდი. აი ნახე, მე არ ვიცი რამდენად შეძლებს და დაინახავს მაყურებელი, მაგრამ აი ეს ტერიტორიაც აჩვენე. და მინდა კიდევ ერთი რამ გაჩვენოთ. აი ეს არის სადაც რაღაცების მოხარშვა ხდება და შიგნით ჩამყდარი და ჩახარშული მწვანე ბუზები. აი 1 და 2. აი ეს არის მწვანე ბუზები ჩახარშული შიგნით. აი ეს არის საწარმო ბათუმში, ვიმეორებ. ეს არის ბათუმში აღმაშენებლის 44-ში ნატურალ ფუდი. დაიმახსოვრეთ, ვინ წამლავს, ვინ გვერდჩის, ვინ გსპავს. შენ რა თვალი წერა მას? აი სურსათის ეროვნული სააგენტოს კომენტარით, ანუ რამდენად საშიშია აი ეს ყველანაირი, აი ეს გაფუჭებული სურსათი, რომელიც ეხლა ჩვენ აღმოვაჩინეთ აი აქ აღმაშენებლის ქუჩაზე. თავის თავად საშიშია, როდესაც ხორცი გაურკვეველი წარმომავლობის არის, არადამაკმაყოფილებელი ორგანოლეპტიკური თვისებების არის. ამგვარ პირობებში რომელიც ფაქტიურად არ არის. აა ხორცი ფერის ქონდა შეცვლილი და ყარდა, ანუ გაყინული ხორცი, როდესაც ყარს, ის უკვე გაფუჭებული. სურსათის მოხმარება, სურსათის წარმოებისათვის ყოლა დაუშვებელია და ფაქტიურად მავნეობის გამავნეს სურსათი არის, ასე თქვა. შესაბამისად, სივრცე უნდა იყოს ორგანიზებული მოწყობილი, შესაბამისად და უნდა იყოს ინსპექტირების საშუალება. ამ საწარმოს რა ემოქრება ეხლა, აი მაინტერესებს. თამარ, შეჩერდება საწარმო პროცესი. შეჩერდება აუცილებლად. აუ, სამწუხარო, ჩვენ ძალიან ცოტა ძალიან ცირე უფლებები აქვს სივრცის ეროვნულ სააგენტოს. თუ კი ხელის უფლების წარმომადგენელი ნახავს ამ ჩვენ სიუჟეტს, იფიქრეთ იმაზე, რომ 1000 ლარით ეს ამ საწარმოს დაჯარიმება, ეს არის სირცხვილი, ეს არის
ჩვენი შეურაცხყოფა, ნუ იზამთ ამას, დროულად აწიეთ და გაამკაცრეთ სანქციები, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა რაოდენობით პროდუქციას უშვებს ესა წარმო და რა რაოდენობით ადამიანს წამლავს. ეს არის ფალსიფიკატორი, რომელიც ხელყოფს ჩვენ სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. აი ხო ვაჩვენებ ეტიკეტს. აი ეს არის natural food-ი ბათუმში უშვებს ნახევარ ფაბრიკატებს, კატლეტს, ხინკალს, ბლინებს, უამრავი პროდუქცია, ძალიან დიდი არჩევანია, ეს რა არის? ფაბრიკის ბუჩა. ხო, კი, კი, მაგრამ ყველაფერი ისეთი ფერშეცვლილია. აი ეს. და ეს ყველაფერი უბრალოდ კიდევ ერთხელ გაჩვენებთ რა ხორცისგან და სად ინახავენ. აი ეს აქ სუნთქვა შეუძლებელი, იმიტომ რომ ყარს აქაურობა ყარს ეს ხორცი არ ვიცი. შეამოწმებთ ამ ხორცს, ანუ საქონლის ხორცია თუ რა არის ეს? ჩვენ გავაკეთებთ, ავიღეთ ნიმუშს იდენტიფიკაციაზე, შესაბამისად ნახოთ ჩვენ შევეცდებით ყოველ შემთხვევაში. სრულად ამ სიუჟეტს თქვენ ნახავთ TV25-ის ეთერში.